ხელმოსაწერად მომზადებულ მოხსენებას მეტად უცნაური რეზოლუცია დაადო. დაე ასე იყოს. მიაწერა იმპერატორმა ფურცელზე და საქახალდე დახურა. იმპერატორის მიერ მოწონებულ მოხსენებას თან ერთოდა დოკუმენტიც, სადაც კავკასიის გენერალ-გუბერნატორი ალექსანდრე ტორმასოვი არწმუნებდა ობერ პროკურორს, რომ დოკუმენტში შესული ყველა მუხლი და პრეამბულა პირადად მასთან იყო შეთანხმებული. 7 პუნქტისგან შემდგარი კანონპროექტი ქართული სამოციქულო ეკლესიის ავტოკეფალიის გაუქმებას ითვალისწინებდა. ეს კანონპროექტი ყველაზე მნიშვნელოვანი დოკუმენტი იყო მას შემდეგ, რაც 1801 წლის 12 სექტემბერს იმპერატორმა ალექსანდრე პირველმა ქართლ-კახეთის გაუქმების მანიფესტს მოაწერა ხელი. ისტორია მეორდებოდა. თუ 10 წლის წინ იმპერატორმა უძველესი სამეფო კარი გააუქმა, ახლა ის საქართველოს 15 საუკუნოვან სამოციქულო ეკლესიის ავტოკეფალიას აუქმებდა. ალექსანდრე პირველის მინაწერი ერთ-ერთი მთავარი პუნქტი იყო იმ გეგმისა, რომელიც ახლა ჩამოერთებულ ტერიტორიაზე სახელმწიფოებრივის გაქრობასა და მოსახლეობის გარუსებას გულისხმობდა. ჯერი ახლა მოსახლეობის გარუსებაზე მიდგა. იმპერიამ გეგმის მეორე ნაწილის შესრულება პეტერბურგიდან თბილისში გაგზავნილი ერთი პატარა შეკითხვით დაიწყო. 1801 წლის 12 სექტემბერს მანიფესტის გამოქვეყნებიდან მეორე დღეს კათოლიკოს პატრიარქმა ანტონ მეორემ საიმპერატორო გერბიანი წერილი მიიღო. პატრიარქს წერილი გენერალ-გუბერნატორ კარლ კრონინგის ადიუტანტმა პირადად გადასცა. გენერალი პატრიარქს თხოვდა, რომ მას რაც შეიძლება მალე მოემზადებინა სასულიერო იერარქიის სტრუქტურული ჩამონათვალი და ეკლესიების აღწერილობის სრული ნუსხა. მისი უდიდებულესობის დაინტერესება მხოლოდ და მხოლოდ ერთმარწმუნე ძმებზე ზრუნვით და მათ კეთილდღეობაზე ფიქრითაა განპირობებული, წერდა გენერალი პატრიარქს. ქართული საეკლესიო იერარქიის საკითხებით იმპერატორის დაინტერესება შემთხვევითი არ ყოფილა. იმპერიაში ეკლესიის მართვის წესი მთლიანად განსხვავდებოდა საქართველოში არსებული საეკლესიო მმართველობისგან. რუსეთში საერო და სასულიერო ხელისუფლების სათავეში იმპერატორი იდგა და წმინდა სინოდს მის მიერ დანიშნული სამოქალაქო პირი, ობერ პროკურორი განაგებდა. საქართველოში კი პირიქით, საერო და სასულიერო ხელისუფლება მკაცრად იყო გამიჯნული. საერო ხელისუფლების სათავეში იდგა მეფე, ხოლო სასულიერო სათავეში კი კათოლიკოს პატრიარქი. ადვილი მისახვედრი იყო, რამიზანსაც ემსახურებოდა კრონინგის წერილი. ანტონ მეორემ კარგად იცოდა, რომ ქართლ-კახეთის სამეფოს ლიკვიდაციის შემდეგ იმპერიის მომდევნო სამიზნე, რა თქმა უნდა, კათოლიკოს პატრიარქის ინსტიტუტი და ქართული ეკლესია იქნებოდა. კათოლიკოსმა გენერალის წერილს პასუხი არ გასცა. იმ დღეებში კრონინგს ეკლესიისთვის ნამდვილად არ ეცალა. მანიფესტის გამოქვეყნებამდე სამეფო გვარის შტოებს შორის ისეთი დაპირისპირება ატყდა, რომ არც ბატონიშვილსა და არც მეფის მემკვიდრეს არათუ მანიფესტის, არამედ სამეფოს გაუქმებაც არ გაუგიათ. სიონის ტაძარში მანიფესტის საკითხვის შემდეგ გაუქმებული სამეფოს ტახტის მაძიებლები ერთიანად ანტირუსულ კოალიციაში აღმოჩნდნენ. სწორედ ეს არეულობა იყო ერთადერთი ხსნა მომავალი კატასტროფის თავიდან ასაცილებლად. პატრიარქის იმედები არ გამართლდა. უკვე 1 წლის შემდეგ, 1802 წლის 9 აპრილს, გენერალი კრონინგი ჯარის დამატებითი ნაწილებით თბილისში შემოვიდა. ხოლო უკვე 12 აპრილს რუსული ჯარით გარშემორტყმულ სიონის საკათედრო ტაძარში ქართულ თავადაზნაურობას რუსული იმპერიის ქვეშევრდომობასა და რომანოვების მორჩის სამსახურზე დააფიცა. ბაგრატიონების 1000-წლოვანი მეფობა საბოლოოდ დასრულდა. სამეფო მმართველობა რუსულმა საგუბერნიო მმართველობამ ჩაანაცვლა. დუმილის გაგრძელებას აზრი უკვე აღარ ჰქონდა. როდის გაუგზავნა კათოლიკოს პატრიარქმა ანტონ მეორემ პასუხი კრონინგს უცნობია. თუმცა სულ მალე პეტერბურგში გამოქვეყნდა იმპერატორის ხელმოწერილი დოკუმენტი, სათაურით საქართველოს საპატრიარქო უფლებები და მოვალეობები. დოკუმენტი 5 პუნქტიანია. იწყება საქართველოს ავტოკეფალურ ეკლესიაში პატრიარქის უფლებამოსილებებითა და მთავრდება ქართლისა და კახეთის სასულიერო იერარქების სრული ჩამონათვალით. იმპერატორის ერთგულებაზე დაფიცების შემდეგ ქართლ-კახეთის სამეფო 5 მაზრად დაიყო. გორის, ლორესა და დუშეთის მაზრებად ქართლში, ხოლო თელავისა და სიღნაღის მაზრებად კახეთში. აი სულ ეს დარჩა ქართლ-კახეთის ყოფილი სამეფოსგან, რომლის დასაპყრობად საუკუნეების მანძილზე თავდაუზუგავად იბრძოდნენ არაბები თუ მონღოლები, სპარსელები თუ ოსმალები. გუბერნიაში ვითარება შედარებით დასტაბილურდა.
მხოლოდ მეამბოხე უფლისწულები და მათი დედა დარეჯანი არ ეგუებოდნენ ახალ რეალობას. დედოფალი დარეჯანი თავად აღმოჩნდა იმ ხაფანგში გამოწყდეული, რომლის დაგებასაც ის ჯერ კიდევ მეფე ერეკლეს სიცოცხლეშივე ცდილობდა. სამეფო ანდერძი, რომლის ტექსტი დედოფალმა შეადგინა, სწორედ ის ხაფანგი აღმოჩნდა, სადაც არა მარტო სამეფო ოჯახი, არამედ მთლიანად ქვეყანა გაება. დედოფალმა ერეკლე მეორე სამეფო კარზე ტახტის მემკვიდრეობის წესი შეაწვევინა. მეფის ტიტული ამიერიდან, არა მამიდან შვილზე, არამედ ძმებზეც გადავიდოდა. აღა მაჰმად-ხანის შემოსევას არ მოუტანია საქართველოსთვის იმდენი ზიანი, რამდენიც ამ დოკუმენტის შემდგენმა მოუტანა ქვეყანას. დედოფლისა და რუსი გენერლების წაქეზებით ერეკლე მეორემ საბოლოოდ უარი თქვა იმერეთის შემოერთებაზე და იქ საკუთარი შვილიშვილი გაამეფა, რითაც საბოლოოდ დაკარგა შანსი ერთიანი ქართული სახელმწიფოს კვლავ აღორძინებისა. ცალკეულ სამეფოებად დაშლილი ქვეყნის გაუქმება უფრო ადვილი აღმოჩნდა, ვიდრე ეს პეტერბურგიდან ჩანდა. გუბერნიის პირველი პირი მეტი ენერგიით შეუდგა ქართული ეკლესიის საქმეებში ჩარევას. გენერალი კრონინგი სულ უფრო ხშირად ინტერესდებოდა კათოლიკოს პატრიარქ ანტონ მეორის საქმიანობით. მართალია გენერლის ინტერესი მეტწილად საპატრიარქოს შემოსავლებს უკავშირდებოდა, თუმცა ის კათოლიკოს პატრიარქთან საუბრებში აქა-იქ განაცხენებულ ბატონიშვილებს მაინც მოეკითხავდა ხოლმე. სწორედ მეამბოხე ბატონიშვილების საქმე გახდა კრონინგის უკან გაწვევის მთავარი მიზეზი. კრონინგის ნაცვლად მთავარმართებლად ასტრახანის გენერალ-გუბერნატორი, ქართული წარმოშობის პავლე ციციანოვი დაენიშნა. ციციანოვი თბილისში 1803 წლის 1 თებერვალს ჩამოვიდა. პირველი, რაც ახლა დანიშნულმა მთავარმართებელმა გააკეთა, გაუქმებული სამეფოს ოჯახის წევრები პეტერბურგში გაასახლა, მათ შორის დარეჯან დედოფალიც. ამის შემდეგ ციციანოვი მთლიანად ქართული ეკლესიის საქმეებზე გადაერთო. მან სრულად აღწერა ქართული ეკლესიის ქონება და შემოსავალი. ბრძოლა გამოუცხადა ასევე საეკლესიო გალობას. როგორც ის წერდა, ეკლესიებიდან გალობის ნაცვლად თხების კიკინი ისმისო. იქვე გენერალი პატრიარქს ურჩევდა ქართული საეკლესიო გალობა რუსულით შეეცვალა. ნელ-ნელა რუსულად ღვთისმსახურების ჩატარება იმპერიის საეკლესიო პოლიტიკის უმთავრეს მიმართულებად იქცა. ამ პოლიტიკის განხორციელება გაუქმებულ სამეფოში სწორედ ციციანოვს ჰქონდა დავალებული. ეს იყო ქართულ ენაზე წირვა-ლოცვის რუსულად ჩანაცვლების პირველი მცდელობა. პეტერბურგში ციციანოვს ასევე მოუწონეს პატრიარქისთვის უფლებების შეზღუდვაც. ციციანოვის თანხმობის გარეშე ანტონ მეორეს ეპისკოპოსების, მთავარეპისკოპოსებისა და მიტროპოლიტების ხელდასხმის უფლება ჩამოერთვა. ციციანოვმა ეპარქიების რაოდენობის შემცირებასაც მიჰყო ხელი. მაგალითად, წილკნის ეპარქია გააოქმა და ის რუისის ეპარქიას შეუერთა. ციციანოვი პატრიარქის და ქართული ეკლესიის მიზანმიმართულ შევიწროებას სავარაუდოდ მომავალშიც გააგრძელებდა, მაგრამ 1806 წლის თებერვალს ის ბაქოში მოკლეს და ქართული ეკლესიის მიზანმიმართული ნგრევა ახალი მთავარმართებლის დანიშვნამდე დროებით შეჩერდა. პატრიარქს საშუალება მიეცა საეკლესიო ქონების გადარჩენისა. ანტონ მეორემ სასწრაფოდ დაიწყო საეკლესიო მიწების გასხვისება. საპატრიარქოს მიწების ახალი მფლობელები ძირითადად საეკლესიო აზნაურები ხდებოდნენ, მაგრამ ასეთ დიდხანს არ გაგრძელებულა. მოკლული მთავარმართებელი მალე ახლით შეეცვალა. ციციანოვის შემცვლელი ივან გუდოვიჩი თბილისში 1806 წლის გაზაფხულის ბოლოს ჩამოვიდა. ამ დროს იმერეთის სამეფო, გურიისა და საბერძნო სამთავროები უკვე რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში იყო შესული. ციციანოვისგან განსხვავებით, გუდოვიჩმა ქართული ეკლესიის ნგრევის სხვა ტაქტიკა აერჩია. ახალი მთავარმართებელი ანტონ მეორის მოწინააღმდეგე მღვდლების წახალისებას შეუდგა. მაგალითად, გუდოვიჩის წარდგინებით თბილელი მიტროპოლიტი არსენი იმპერატორმა ბრილიანტის ჯვრიანი თეთრი ბარტყული დააჯილდოვა. მიტროპოლიტი ანტონ მეორის დაუძინებელ მტრად ითვლებოდა. ბეროვიდან არქიეპისკოპოსის ხარისხში აიყვანეს რუსეთის წმინდა სინოდის წევრი ვარლამი. დააწინაურეს ასევე რუსეთში ნავსახურები დეკანოზი ალექსი პეტრიაშვილიც. ახალი მთავარმართებელი ყველანაირად ცდილობდა ქართული ეკლესიის შიგნით პრორუსულად განწყობილ მღვდელმსახურთა ჯგუფის შექმნას, რომელიც შეავიწროებდა ანტონ მეორეს და საჭირო მომენტში გადამწყვეტ სიტყვას იტყოდა ავტოკეფალიის გასაუქმებლად. ეკლესიაში ანტიქართული ნიადაგის შემზადების შემდეგ ივან გუდოვიჩმა გუბერნია მალე დატოვა. ის მოსკოვში გაიწვიეს. 1809 წლის 5 მარტიდან მთავარმართებლის მოვალეობის შესრულებას ალექსანდრე ტორმასოვი შეუდგა. ავტოკეფალიის გაუქმებისთვის თუ აქამდე წინა მთავარმართებლები შენიღულად მოქმედებდნენ, ტორმასოვი უკვე ღია შეტევაზე გადავიდა. პირველი რაც მან გააკეთა, ქაშვეთის ეკლესიაში ქართულ ენაზე წირვის გაუქმება იყო. ტორმასოვის ჩამოსვლიდან რამდენიმე კვირაში ქაშვეთიდან ქართული მამაოჩენოს ნაცვლად რუსული ბოჟე ცარეახრანის ხმა ესმოდა.
რუსულ ენაზე ღვთისმსახურების გასაძლიერებლად ძველმსახურების რუსეთიდან ჩამოიყვანეს და ქაშვეთში გაამწესეს. რუსული წესით, იქ სადაც გენერალ-გუბერნატორის რეზიდენციაა, უნდა იყოს ეკლესია და მიმდინარეობდეს ღვთისმსახურება რუსულად, წერდა ტორმასოვი ანტონ მეორეს. ამას მოყვა ქართული სამოციქულო ეკლესიის რეორგანიზაციის პროექტი, რომელიც ქართული ეკლესიის რუსულ ყაიდაზე გადაწყობას ითვალისწინებდა. შეიქმნებოდა ახალი სათათბირო მმართველობითი ორგანო, ეგრეთ წოდებული დიკასტერია, რომელსაც ანტონ მეორე ხელმძღვანელებდა. კათოლიკოს პატრიარქი აგრეთვე იქნებოდა რუსეთის წმინდა სინოდის წევრიც. მას ეყოლებოდა მოადგილე, რომელიც საჭიროების შემთხვევაში შეცვლიდა პატრიარქს და დიკასტერიის მმართველობას გადაიბარებდა. მთავარ მმართველმა საპატრიარქოს რეორგანიზაციის პროექტის ერთი პირი კათოლიკოს პატრიარქს, ხოლო მეორე რუსეთის წმინდა სინოდის ობერპროკურორს გაუგზავნა პეტერბურგში. კათოლიკოსი კარგად ხვდებოდა, ვის ინტერესებს მომსახურებოდა ქართულ ეკლესიაში შექმნილი ახალი მმართველობითი ორგანო. რუსული იმპერიის გეგმით საპატრიარქოს სათავეში აღმოჩნდებოდა სასულიერო დიკასტერია და მისი პრეზიდენტი, ხოლო კათოლიკოს პატრიარქი და საპატრიარქო ფუნქციას დაკარგავდა. რაც მთავარია, ახალი პროექტით ანტონ მეორის შეცვლა რუსოფილ არქიეპისკოპოს ვარლამ ერისთავს ჰქონდა დავალებული. ხოლო თბილისის ეპარქიას ასევე რუსეთში ნამსახურები დეკანოზი ალექსი პეტრიაშვილი გადაიბარებდა. სწორედ არქიეპისკოპოს ვარლამს დაევალა ახალი კანონპროექტის მომზადებაც, რომელსაც ყველაზე წიგნიერ მღვდელმთავრად თვლიდა იმპერია გაუქმებელ სამეფოში. მოვლენები იმაზე უფრო სწრაფად განვითარდა, ვიდრე ამას პატრიარქი წარმოიდგენდა. საპატრიარქოში ახალი კანონპროექტი ჯერ წაკითხulis არ ჰქონდათ, რომ 1809 წლის 2 ნოემბერს მთავარმართებელმა პეტერბურგიდან საგანგებო შეტყობინება მიიღო. მოახსენეთ პატრიარქს იმპერატორ ალექსანდრე I-ის თხოვნა. დიკასტერიის დაარსებასთან დაკავშირებით ის პეტერბურგში უნდა ჩამოვიდეს. წერდა მთავარმართებელს სინოდის ობერპროკურორი. პეტერბურგში გაწვევა ავის მომასწავლებელი ნიშანი იყო. პატრიარქს კარგად ახსოვდა სამეფოს გაუქმების შემდეგ ბაგრატიონების პეტერბურგში გაწვევის ისტორია. სამეფო ოჯახი საპატიო ტყვედ რჩებოდა იმპერატორის კარზე. კათოლიკოს პატრიარქმა ავადმყოფობა მოიმიზეზა და გენერალს პეტერბურგში გასამგზავრებლად სხვა მღვდელმთავრების კანდიდატურები შესთავაზა. შობია გაგზავნოთ არქიეპისკოპოსი ვარლამი და არქიმანდრიტი დოსითეოსი. მათ რუსულიც იციან და უწმინდესი სინოდის საქმეებშიც კარგად ერკვევიან. შეუთვალა პატრიარქმა ტორმასოვს. გენერალმა ტორმასოვმა პატრიარქის შეთავაზება მიიღო. ანტონ მეორის ერწყმუნებებითა და სრული ნდობით აღჭურვილი მღვდელმთავრები პეტერბურგში გაემგზავრნენ და საქართველოში დიკასტერიის დაარსებაზე მოლაპარაკებები დაიწყეს. პატრიარქი თბილისში დარჩა. საიმპერატორო კარი ანტონ მეორეს მხოლოდ იმიტომ არ ატანდა ძალას, რომ რამდენიმე თვით ქართული საპატრიარქოს გაუქმების გადავადება ხელს არ უშლიდა რუსული კოლონიზაციის პოლიტიკას. პეტერბურგში გამგზავრების დღის წესრიგიდან მოხსნამდე საპატრიარქოში ანტონ მეორის მომხრეთა და მოწინააღმდეგეთა შორის დაპირისპირება იმდენად გამწვავდა, რომ საქმეში გენერალი ტორმასოვიც კი ჩაერია. თბილელი მიტროპოლიტი საჩივარზე აგზავნიდა პეტერბურგში, სადაც ძირითადად მოთხრობილი იყო თითქოს და იმ დარღვევებზე, რომელსაც პატრიარქი ანტონ მეორეს ჩადიოდა მღვდელმთავრებისა და სასულიერო პირების კურთხევისას. მღვდელმთავრთა შორის შუღლი და დაპირისპირება კიდევ უფრო აჩქარებდა რუსული პოლიტიკის წარმატებას, რომლის საბოლოო მიზანიც ქართული ეკლესიის ავტოკეფალიის გაუქმება იყო. გენერალი ტორმასოვი კარგად იყენებდა პეტერბურგში აღზარულ ყოველ საჩივარს ანტონ მეორის საწინააღმდეგოდ. ყოველ საჩივარზე პატრიარქს წერილობითი ახსნა-განმარტების მიცემა მოხდებოდა, რასაც შემდეგ მთავარმართებლის მიერ საქმის გამოძიება მოყვებოდა. საპატრიარქოს გარშემო რკალი იმდენად შევიწროვდა, რომ ანტონ მეორე ჩიხში მოექცა. პატრიარქმა პეტერბურგში წასვლის გადაწყვეტილება მიიღო. 1810 წლის 3 ნოემბერს პატრიარქი ანტონ მეორე თბილისიდან პეტერბურგში გაემგზავრა. 9 ნოემბრამდე პატრიარქი მცხეთაში შეჩერდა და მთელი დრო ლოცვაში გაატარა. მცხეთის უძველესი საპატრიარქო ტახტი უკანასკნელ დღეებს ითვლიდა. 9 ნოემბრის დილას ბერმონაზვნებმა და გლეხობამ პატრიარქი მცხეთიდან გააცილეს. ბრევრი ძალიან დიდხანს არ იშლებოდა და გაუნზრებლად გახურებდა მტვერში ჩაბარგულ ცხენოსთან თარაზმს, რომელიც ცოცხალ პატრიარქს ეკლესიური დამოუკიდებლობის დაკარგვის უკანასკნელ გზაზე მიაცილებდა. პეტერბურგში უკვე მიღებული იყო საქართველოს სამოციქულო ავტოკეფალური ეკლესიის გაუქმების გადაწყვეტილება. იმპერატორის ბრძანებით ქართული ეკლესია რუსული ეკლესიის შემადგენელი ნაწილი გახდებოდა და დაექვემდებარებოდა სრულ რეორგანიზაციას. დოკუმენტში ეწერა: პირველი, ქართული ეკლესიის მეთაურად დაინიშნოს მცხეთისა და ქართლის მიტროპოლიტი. მას მიეკუთვნოს სამუდამო ტიტული სინოდის წევრისა
და მისი ეგზარქოსისა. მეორე, საქართველოს ეგზარქოსმა რუსეთის წმინდა სინოდში დაიკავოს მეოთხე ადგილი. მესამე, ყოფილი ქართლ-კახეთის სამეფოს ტერიტორიაზე არსებული 13 ეპარქიიდან დარჩეს 2, მცხეთისა, ანუ ქართლის და ალავერდის, ანუ კახეთის ეპარქია. მეოთხე, დაწესდეს დიკასტერია, საქართველოს ეკლესიის ერთადერთი მმართველი ორგანო. დიკასტერია დაამტკიცებს ეკლესიათა და სასულიერო პირთა რაოდენობას. წარმართავს სასულიერო საქმეებს. მეხუთე, სასულიერო დიკასტერიის წევრები იქნებიან ქართლიდან 2, ხოლო კახეთიდან 4 წარმომადგენელი. მეექვსე, 9 საარქიმანდრიტოდან დარჩეს 5. მეშვიდე, სასულიერო დიკასტერიაში ნატურით გადასახადი, ხორბალი, ღვინო, ხილი და ასე შემდეგ შეეცვალოს ფულადი გადასახადით. მერვე, მცხეთის ანუ ქართლის ეპარქიის მმართველი მღვდელმთავრის წოდება ამგვარი იქნება: მიტროპოლიტი მცხეთისა და ქართლისა და უწმინდესი სინოდის ეგზარქოსი საქართველოში. იგი დაექვემდებარება რუსეთის ეკლესიის უწმინდეს სინოდს და სინოდიდან მიიღებს განკარგულებებს. მეცხრე, საეკლესიო გლეხებმა თითოეულ კომლზე ხაზინის სასარგებლოდ უნდა გადაიხადონ სურსათით, 3 კოდი ხორბლით ან 1 კოდი ხორბლის თანასწორად 1 მანეთით. მეათე, დიკასტერიის შექმნის შემდეგ დაიწყოს ეკლესიების შემცირება. მსახურების გარეშე დარჩენილი მღვდლები გადავლენ თადარიგში და დიკასტერიის გადაწყვეტილებით ჩაანაცვლებენ გარდაცვლილ მღვდლებს. მანამდე თითოეულ მღვდელს წოდების შესაბამისად დაენიშნება სტატჩო-სარგებელი. ამ კანონპროექტის ავტორი საქართველოს პირველი ეგზარქოსი გახდა. იმპერიამ მიტროპოლიტ ვარლამ ერისთავს სამსახური დაუფასა და ქართული ეკლესიის მეთაურად დანიშნა. 1814 წლიდან ეგზარქოს ვარლამის წოდებას უკვე ახალი ტიტული შეემატა. წმინდა სინოდის საქართველოს იმერეთის კანტორის დაარსებასთან დაკავშირებით ვარლამს უკვე საქართველოს და იმერეთის ეგზარქოსად მოიხსენიებდნენ. ტიტულის მომატება ეგზარქოს ვარლამისთვის ფაქტობრივად დასასრულის დასაწყისი აღმოჩნდა. მან ვერ მოახერხა დასავლეთ საქართველოს მღვდელმთავრების დამორჩილება და იგი 1817 წლის მაისში პეტერბურგში გაიწვიეს. ხოლო მის ნაცვლად უკვე ეგზარქოსად რუსი თეოფილაქტე გამოგზავნეს. სწორედ თეოფილაქტეს მმართველობიდან იწყება საქართველოში ეკლესიის გარუსების აქტიური პოლიტიკა. ეგზარქოსმა თეოფილაქტემ 6 წლის წინ მიღებული საეკლესიო კანონმდებლობა ისევ შეცვალა. თეოფილაქტეს მტკიცებით, ეგზარქოს ვარლამის მიერ დაწერილი კანონი ახალ რეალობას აღარ შეესაბამებოდა და მასში ცვლილებები იყო შესატანი. თეოფილაქტეს ინიციატივა, რა თქმა უნდა, მოუწონეს და ქართული ეკლესიის განმეორებითი რეორგანიზაციისათვის სრული თავისუფლება მისცეს. რუსი ეგზარქოსის რეფორმის პროექტი ქართული ეკლესიის ძარცვისა და განადგურების პროექტს უფრო გავდა, ვიდრე მოქმედ საეკლესიო წესდებაში რაიმე კანონიკურ ცვლილებას. ახალი რეფორმით რუს ეგზარქოსებს სრული თავისუფლება ეძლეოდათ ქართული მრევლისა და ეკლესიის გასაძარცვად. შემდეგ კი ნაძარცვი ქონებითა და ფულით რუსეთში დასაბრუნებლად, საეკლესიო ქონების გასაჩანაგებლად და ქართული ენის საეკლესიო ცხოვრებიდან გასაქრობად. აი ეს იყო ფაქტობრივად ახალი რეფორმის არსი. ყველაფერი კი იმით დაიწყო, რომ ყველა ძველი საეკლესიო კანონი, რომელიც სიონის ტაძრის საცავში ინახებოდა, მტკვარს გაატანეს. ეგზარქოსის დავალებით სიონისა და სვეტიცხოვლის ტაძრების ეზოებში დაწვეს უძველესი საეკლესიო ხელნაწერი დოკუმენტები, ხოლო მათი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი პეტერბურგში გააგზავნეს. თეოფილაქტემ ქართულ ეკლესიას წარსულის მნიშვნელოვანი ნაწილი წაუშალა და მრევლი ფაქტობრივად მეხსიერების გარეშე დატოვა. 1819 წელს ეგზარქოსი თეოფილაქტე დასავლეთ საქართველოში ჩავიდა და ეკლესიათა დახურვას შეუდგა, რასაც წინაღუდგა ადგილობრივი სამღვდელოება და მოსახლეობა. სახალხო მღელვარება აჯანყებაში გადაეზარდა, რომელიც მთელ დასავლეთ საქართველოს მოედო. მე ამბოხების წინააღმდეგ იმპერიამ რეგულარული ჯარი და артиლერიასი გამოიყვანა. ერმოლოვის სიამაყით წერდა: სოფლები გავანადგურეთ და გადავბუგეთ, ბაღვენახები ძირებამდე ავჩეხეთ. ვეღარასოდეს აღიდგენენ მოღალატენი პირვანდელ მდგომარეობას. 1820 წლის 4 მარტს ეგზარქოს თეოფილაქტეს დავალებით დააპატიმრეს მიტროპოლიტები დოსითეოს ქუთათელი წერეთელი და ექვთიმე გენათელი შერვაშიძე. ეს ორი მიტროპოლიტი საერო და სასულიერო პირთა ჯგუფის იმ თავკაცებს შორის იყო, რომლებმაც 1789 წელს ერეკლე მეორეს ქართლ-კახეთისა და იმერეთის სამეფოების გაერთიანება შესთავაზეს. მოხუც მიტროპოლიტ დოსითეოს
ტომარა ჩამოაცვეს და ბადრაგის თანხლებით სასწრაფოდ რუსეთისგან გაამგზავრეს. გზაში მიტროპოლიტი გაგუდეს და შემდეგ ანანურის ეკლესიაში ყოველგვარი ცერემონიის გარეშე დაასაფლავეს. დოსითეუს ქუთათელისგან განსხვავებით, სიკვდილს გადაურჩა ექვთიმე გენათელი, რომელმაც მოგვიანებით რუსეთში ჩააღწია და იმპერატორ ალექსანდრე I-ს საჯაროდ უწოდა ნერონი, საქართველოს დაპყრობისა და ქრისტიანების გაჟლეტის გამო. აღსანიშნავია, რომ ეგზარქოსი თეოფილაქტე როგორც გარყვნილი ისერჩება, როგორც ქართულ, ასევე რუსულ საისტორიო წყაროებში. მის სახელს უკავშირებდნენ ქუთაისისა და გურიის ეკლესიებში ქართული მღვდელთმოების საფლავების ძარცვას. სიმბოლურია, რომ საფლავების მრხელმა ეგზარქოსმა სიცოცხლე ბოდვეში წმინდა ნინოს საფლავის ძარცვისას დაასრულა. თეოფილაქტე გულის შეტევით ზუსტად მაშინ გარდაიცვალა, როდესაც წმინდა ნინოს გახსნის საფლავში ძვირფასეულობას ეძებდა. გარდაცვლილ ეგზარქოსს ალბათ კიდევ დიდხანს ვერ აღმოაჩენდნენ. მონასტრის გარშემო დატრიალებულ აუტანელ სუნს რომ შეეწუხებენ ადგილობრივი ცხოვრებნი. ტაძარში შემოსულებს საზარელი სურათი დახვდათ. წმინდა ნინოს საფლავთან ეგზარქოსის გახსნილ სხეულს უკვე ჭიები ეხვია. თეოფილაქტე თბილისში არ წაუსვენებიათ. აქვე ბოდბეშია დაკრძალული. ეგზარქოს თეოფილაქტეს ისტორია დიდი განუკითხაობის მხოლოდ დასაწყისი იყო. თეოფილაქტეს რეფორმებს მალე ეკლესიების მასობრივი გაუქმება და მორწმუნე მრევლის ღია ცისქვეშ დატოვება მოჰყვა. 1811 წლამდე ქართული ეკლესია ფლობდა 15 ეპარქიას ქართლში, კახეთსა და სამცხეში, 7 იმერეთში, 2 სამეგრელოში და ასევე 2 გურიაში. 1811 წლის შემდეგ დარჩა 1 ეპარქია იმერეთში, 1 გურიაში, 1 აფხაზეთში და 2 საქორეპისკოპოსო ქართლში. 1811 წლიდანვე დაიხურა 15 მონასტერი და 8-ზე მეტი ეკლესია. აი ეს იყო ჯერჯერობით რუსული საეკლესიო რეფორმის ძირითადი შედეგი. იმპერიის ხაზინამ ავტოკეფალიის გაუქმებიდან რამდენიმე წელიწადში მიითვისა 150 მილიონ რუბლად შეფასებული საეკლესიო ქონება. დღევანდელი ღირებულებით ეს თანხა $5 მილიარდ უდრის. ანუ საქართველოს ბიუჯეტს აჭარბებს. თუ ამ თანხას საეკლესიო ნივთების ანტიკვარულ ფასსაც დავამატებთ, ადვილი წარმოსადგენია რუსეთის მიერ ქართული საეკლესიო ქონების ძარცვის მასშტაბი. პეტერბურგში გაზიდული ქონების სანაცვლოდ კი იმპერატორმა საქართველოს საეგზარქოსოს დაუტოვა ყოველწლიური დაფინანსება 700,000 რუბლის ოდენობით. ამ თანხიდანაც კი 150,000 რუბლი ბაქოს, ერევნის, ელიზავეტაპოლის, ანუ ახლანდელი განჯისა და ყარსის რუსულ და ბერძნულ ეკლესიებს გადაუნაწილა. ანუ იმ ეკლესიებს, რომელთაც არაქართული მრევლი ჰყავდათ. ფინალამდე ჯერ კიდევ ბევრი დრო იყო დარჩენილი. ფინანსური რეფორმა, რაც შეიძლება სწრაფად უნდა გადაზრდილიყო დემოგრაფიულ რეფორმაში. დემოგრაფიული რეფორმა ეკლესიებში ქართველი მრევლის არაქართულებით ჩანაცვლებას გულისხმობდა. თეოფილაქტემ სიონის საკათედრო ტაძარში კვირაში 3-ჯერ რუსული მსახურება შემოიღო. ქართველ მღვდელმსახურთა რუსული წესით აღზრდის მიზნით დააარსა სასულიერო სემინარიები. სემინარიებში ყველა მასწავლებლის საგანგებოდ რუსეთიდან ჩამოიყვანა. ახლა დაარსებულ სემინარიებს დაევალათ რუსულენოვანი მღვდლების მომზადება, რომლებმაც შემდგომ რუსულის ოსოდინელი ქართული მღვდლები ჩაანაცვლეს. ახალი დემოგრაფიული რეფორმის მთავარი იარაღად ის 200,000 სომეხი იქცა, რომელიც რუსეთ-თურქეთის ომების შემდეგ თურქეთიდან საქართველოში გადმოასახლეს ქართველების სიძის, გრიბოიდოვის რეკომენდაციით. გრიბოიდოვი თვლიდა, რომ უმჯობესი იყო სომხები საქართველოში და არა შუა რუსეთში ჩაესახლებინათ. თავის წერილში დიპლომატი იმპერატორს ურჩევდა: თქვენო აღმატებულებაო, არავითარ შემთხვევაში არ მისცეთ სომხებს ცენტრალური რუსეთის მიწებზე დასახლების უფლება. ეს ისეთი ერია, რომელიც რამდენიმე ათეული წლის შემდეგ მიწას მიითვისებს და მთელ მსოფლიოს განუცხადებს, რომ ეს მათი უძველესი მიწაა. ნიკოლოზ I-მა გრიბოიდოვის რჩევა რა თქმა უნდა გაითვალისწინა. თურქეთთან მოგებული ომის შემდეგ გენერალმა პასკევიჩმა მესხეთიდან გაქცეულ ქართულ თავადაზნაურობას უარი უთხრა კუთვნილი მიწების დაგანოვნებაზე. ასევე უარი თქვა მაჰმადიანი ქართველებისგან დაცლილ მიწებზე ქრისტიანი ქართველების ჩამოსახლებაზეც. პასკევიჩი მოქმედებდა ნიკოლოზ I-ის მითითებით. გამაჰმადიანებული მესხი თავადაზნაურობა მზად იყო ხმაგლეხებიანად მოქცეულიყო ქრისტიანობაზე, წოდებრივი პრივილეგიების შენარჩუნების შემთხვევაში. ამაში პასკევიჩმა რუსეთის მისიანური როლის წარმოჩენის შესაძლებლობა დაინახა
და აღთვალებით მისწერა ამის შესახებ იმპერატორს. ნიკოლოზ პირველმა უპასუხა, რომ ის თავის მისიად მუსლიმთა გაქრისტიანებას არ თვლიდა. ამ პასუხითა და შემდეგი ქმედებებით ჩანდა, რომ იმპერიისთვის უმთავრესი იყო დემოგრაფიული სიტუაციის შეცვლა საქართველოში და არა მუსლიმურ ქართულ რეგიონთა ხელახლა გაქრისტიანება, რადგან ეს სავარაუდოდ ქართულთა კონსოლიდაცია შეუწყობდა ხელს. სომხებმა დაიკავეს სამცხეს, ბორჩალოს, ახალქალაქისა და ახალციხის მაზრები. ამ მაზრებში ქრისტიანული მრევლი ფაქტობრივად უკვე სომხებით იყო წარმოდგენილი. გადმოსახლებულებმა დაიწყეს ქართული ეკლესიების დარცვა და მათი სომხურ სალოცავებად გადაკეთება. თუ 1828 წლამდე სამცხე საათაბაგოს მოსახლეობის 90% ქართველი იყო, 2 წლის შემდეგ უმრავლესობას უკვე სომხები შეადგენდნენ. 1830 წელსვე სამცხე საათაბაგოში აიგზალა წირავლოცვა ქართულად. ნებადართული იყო ღვთისმსახურება მხოლოდ სომხურად და რუსულად. უეკლესიოდ და უმიწოდ დარჩენილი ქართველობა რუსი ეგზარქოსების ხელში ფაქტობრივად იმ ფენად იქცა, რომელიც შემდგომ სოციალ-დემოკრატიული მოძრაობის საყრდენი გახდა როგორც საქართველოში, ასევე რუსეთში. გარდა სომხებისა, იმპერიამ ინტენსიურად დაიწყო რუსის სექტანტების, მალაკნების, სუბოტნიკების, დუხობორების, შტუნდისტებისა და სხვათა ჩამოსახლება. ქართველებზე ჩამოცმული დემოგრაფიული მარყუჟი ნელ-ნელა სულ უფრო ვიწროვდებოდა. თეოფილაქტეს თავგასულობის შემდეგ რუსეთიდან გამოგზავნილ არც ერთ ეგზარქოსს ქართველების პატივისცემით აღარ უსარგებლია. პირიქით, საქმე იქამდეც კი მივიდა, რომ მომდევნო ეგზარქოსების ფონზე თეოფილაქტე უცოდელ კრავადაც კი გამოჩნდა. ამ მხრივ ყველაზე მეტად თავი გამოიჩინა ეგზარქოსმა ევსევიმ. ევსევის დროს გაიძარცვა ყველა ეკლესია და მონასტერი. გაიძარცვა ის სალოცავებიც კი, რომელიც თავის დროზე ოსმალებისა და სპარსელების შემოსევებს გადაურჩა. ეგზარქოს ევსევის ხელშეწყობით სიონის ტაძრიდან გაქრა ღვთისმშობლის ხატის ძვირფასი მორთულობა. სუსტად ასევე დაეკარგა აურაცხელი ძვირფასეულობა, ოქროს ჭურჭელი, ჯვრები და სხვა განძეული მცხეთის, ალავერდის, ბოდბის, ნინოწმინდისა და სხვა საკათედრო ტაძრებიდან. ამას მიყვა განძეულობა იოანე ნათლისმცემლის უდაბნოდან, ჯუმათის, შემოქმედისა და სხვა მონასტრებიდან. სამღვდელთ მთავრო ამფორებსა და ბისონებს მოხსნეს უძვირფასესი თვალმაგალითი. სიონის ტაძრის საეკლესიო სალაროში ინახებოდა მინიატურებიანი ხელნაწერები. ისინი ეგზარქოსის ნებართვით გრაფმა ბობრინსკიმ წაიღო და ხელნაწერებიდან მინიატურები ამოჭრა. მინიატურებთან ერთად ტექსტებიც დაიკარგა. ხახულის ღვთისმშობლის ხატი, რომელიც დღეს საქართველოს სახელმწიფო მუზეუმის ოქროს ფონდში ინახება, ადრე გელათის მონასტერში იყო დაბრძანებული. სწორედ ეგზარქოს ევსევის დავალებით ჩამოხსნეს ხატს თამარის დროინდელი 4 დიდი და 7 მომწრო ლალი. თუ რა მასშტაბებს მიაღწია ქართული ეკლესიების ძარცვამ ეგზარქოს ევსევის დროს, იქიდანაც ჩანს, რომ ქართულ სიძველეებზე დახარბებულ ევსებს ჯუმათის ეკლესიის არქიმანდრიტმა ძველი წიგნები გადაუმალა და ისინი ნაჩქარევად ორმოში ჩამარხა. ჯუმათში ჩასულ ეგზარქოს ეკლესიის საცავი ცარიელი დახვდა. ამის გამო გაბრაზებულმა ევსევიმ არქიმანდრიტი რუსეთში გაიწვია და წიგნებით საბოლოოდ დაეკარგა. 1870 წლამდე გელათის მონასტრის საეკლესიო სალაროში ინახებოდა ოქროთი მოჭედილი, ტიხრული მინანქრით გაწყობილი მე-11 საუკუნის უძველესი ქართული სახარება. ეს სახარება ეგზარქოს ევსევის ნებართვით გელათიდან გაიტანა ქუთაისის გუბერნატორმა ლევაშოვმა, რომელმაც მოხსნა ოქროს მოჭედილობა და იგი იაფასიანი ვერცხლის ნახელავით შეცვალა. დღემდე მიტაცებული ძვირფასი ოქროს მოჭედილობა პეტერბურგში ინახება. ეგზარქოს ევსევის უშუალო ნებართვითვე იმერეთის კათალიკოსების საპატრიარქოს შესამოსელი, რომელიც კონსტანტინოპოლის დაცემამდე იყო დამზადებული, გრაფმა პანინმა და ქუთაისის გუბერნატორმა ლევაშოვმა მთლიანად გაძარცვეს. სამოსელიდან 8 ფუნტი 4 კილოგრამი ოქრო გამოადნეს, ხოლო სამოსელზე მიბნეული ლალისა და მარგალიტებისგან გულსაკრავები დაამზადეს და ასე გაიტანეს ძვირფასეულობა პეტერბურგში. ეგზარქოსმა ევსევიმ სიძველის მოყვარულ კოლექციონერებს მიჰყიდა ქართული ხელნაწერები, რომლებიც შემდგომ ევროპის მუზეუმებში აღმოჩნდა. ამჟამად საქართველოს საუკეთესო და დიდრული ხელნაწერები ინახება ლონდონის, პარიზის, ვენის, ბერლინის, რომის ბიბლიოთეკებში, სადაც ისინი საღდებოდა ფულზე დახარბებული ევსების ეგზარქოსობისას. სამაგიეროდ თბილისის მუზეუმებში შეიძლება იხილოთ მინიატურებ ამოჭრილი უამრავი ხელნაწერი. ეგზარქოს ევსევისთან შედარებით ეგზარქოს პავლეს ნაძარცი უფრო მოგრძალებულია. თუმცა ქართული საეკლესიო განძეულობიდან მასაც ერგო წილი. მეტეხის ეკლესიიდან
პავლეს ეგზარქოსობის პერიოდში გაქრა ოქროთი მოჭედილი მეტეხის ბეთლემის ხატი, რომელიც იმ დროს 50,000 ოქროს რუბლად იყო შეფასებული. ხატი ეგზარქოს პალადის დროს იპოვეს მეტეხის ეკლესიის ხვენზე, თუმცა მას ოქროს მოჭედილობა უკვე აღარ ჰქონდა. პავლეს ეგზარქოსობის დროს სიონის ტაძრიდან გაქრა ნინოწმინდის ღვთისმშობლის ხატიც, რომელიც ასევე პატიოსანთულებითა და ოქროთი იყო მოჭედილი. ეს პავლე სწორედ ეს ეგზარქოსია, რომელმაც საჯაროდ შეაჩვენა ქართველი ერი. მან ქართველები დაწყევლა სასულიერო სემინარიის რექტორის პავლე ჩუდეცკის დასაფლავების დღეს. სემინარიის რექტორი ქართულმა სემინარისტმა სოსოლაღიაშვილმა მისივე კაბინეტში მოყლა. ეგზარქოს პავლეს და რექტორ პავლე ჩუდეცკის ორიგინალური ნათესაობის შესახებ მთელმა გუბერნიამ იცოდა. რექტორის ახალგაზრდა ცოლი ეგზარქოსის საყვარელი იყო. ერთი პავლეს სიკვდილით თავზე დაცემულმა მეორე პავლემ სიონის საკათედრო ტაძრის ამბიონიდან დაწყევლა ქართველი ერი. დაწყევლილი იყო შენიკულელისა და ის ოჯახიც, რომელმაც შობა იგი. დაწყევლილი იყო ის წრე და ის ერი, რომელმაც დაბადა და ის ქვეყანა, რომელმაც გამოზარდა შენიკულელი. იქ შეგრებილმა ქართველებმა პროტესტის ნიშნად მხოლოდ ტაძრის დატოვება გაბედეს. ეგზარქოსის წყევლა საჯაროდ დასავლეთ საქართველოს თავადაზნაურთა წინამძღოლმა დიმიტრი ყიფიანმა დაგმო და ეგზარქოსისგან ბოდიშის მოხდა მოითხოვა. ეს პროტესტი დიმიტრი ყიფიანს სიცოცხლის ფასად დაუჯდა. ის სტავროპოლის გუბერნიაში გადაასახლეს და იქ ოხრაკის აგენტებმა მოკლეს. სიწმინდეთა ძარცვის თვალსაზრისით ქართველი ერის შემჩნეველ ეგზარქოს პავლეს ეგზარქოსი პალადის არ ჩამორჩენია. პალადის რწმუნებათა სიგელი გადასცა სახელმწიფო მდივან ზვენიგოროდსკის, რომელსაც ნება დაერთო ენახა და შეესყიდა ქართულ ეკლესიებში დარჩენილი ძვირფასეულობა. ზვენიგოროდსკი დადიოდა ეკლესიიდან ეკლესიაში და ძვირფას ხატებს ან ოქროსა თუ ვერცხლის ნაკეთობებს ყიდულობდა. გელათელი ბერების გადმოცემით, პატარა ოქროს ნაკუწებშიც კი 1000 მანათი ძლეოდნენ. ქართული რელიქვიების ხელში ჩაგდების საუკეთესო გზად ეგრეთ წოდებული რესტავრაცია იქცა. ეგზარქოსმა პალადის თავის საყვარელ მხატვარს სომეხ საბინგუს რესტავრაციის საბაბით ნება დართო სამეგრელოსა და გურის მონასტრებიდან გაეტანა უძველესი ხატები. საბინგუსმა მარტვილის, ხობის, ჯუმათისა და შემოქმედის მონასტრებიდან ძვირად ღირებული და ოსტატურად შესრულებული მომინანქრებული ხატები წაიღო. მანამდე კი გელათის მონასტრის ხატებს ააწაფნა უძვირფასესი ტექნოლი მინანქარი. მონასტრებიდან წამოღებული მთელი განძევლობა საბინგუსმა ეგზარქოს პალადის წარუდგინა. მან კი საბინგუს მთელი ამ ძვირფასეულობის გაყიდვის ნება მისცა. მინანქრები ისევ გრაფმა ზვენიგოროდსკიმ შეიძინა და ფული ეგზარქოს გადაუხადა. საზღვარგარეთ არაერთი ძველი ქართული წიგნიდან ხელნაწერი გაეტანა ბარონმა დე ბაიმ. რა თქმა უნდა, უჯობესი იყო წიგნები და ხელნაწერები საზღვარგარეთის მუზეუმებსა და ბიბლიოთეკებში შენახულიყო, ვიდრე ისინი ღუმელებში დაეწვათ, როგორც ამას ეგზარქოსი პავლე აკეთებდა კიშინაუსა თუ თბილისში. როცა იტალიური გემო გენატრება, ან როცა სამზარეულოში ტრიალი გეზარება, ყოველი დღის გემო შეიძლება იყოს განსაკუთრებული. Das ist Bavaria. არის რაღაცეები, რაც ყოველთვის ცივი უნდა იყოს. მაგალითად, Coca-Cola. ცივი უფრო გემრიელია. მიირთვით ცივი. ეს ამერიკა. არსიკოლა. ამერიკული გემო 1905 წლიდან.
ქალბატონო მაყვალა, ხედავთ თქვენს აღმოგიჩენიათ ახალი სავექს პარფიუმ ლოკი. არომატს იმდეხანს ინარჩუნებს. ეს ინოვაციური ტექნოლოგიაა, რომელიც ქსოვილს არომატს უნარჩუნებს. მოძრაობაზე კაფსულების კდება და სურნელი იფრქვევა. სავექს პარფიუმ ლოკი, ხანგრძლივი არომატის საიდუმლო. შენ რომელ კოკაკოლას ირჩევ? კლასიკურს თუ შაქრის გარეშე? შეძელის შეუძლებელი კერხერის მაღალი წნევით რეცხვის აპარატთან K5 full control-თან ერთად. შეუსრულებელი მისია შედეგები მხოლოდ კინოთეატრებში. ავიაკომპანია ჯორჯიანი არვეისი გთავაზობთ პირდაპირ რეისებს თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან 11 ახალი მიმართულებით. პარიზი, ბოლონია, ყაზანი, ხარკოვი, ბრიუსელი, კიოლნი, ათენი, სალონიკი, ბრატისლავა, ბარსელონა, ბერლინი. პირდაპირ რეისები მხოლოდ დღის საათებში. შეიძინეთ ავიაბილეთები ონლაინ 3w.georgianiairways.com-ზე. ახალი სეზონი მეტ მზიან შესაძლებლობას გვაძლევს და მათ შორის ახალ გაუგებარ საკონტაქტო ენასაც. მაგალითად დაუჩქარე ან დაიჭირე. მადლობა ან თუნდაც უგასწავლე. მოერიებ ცხის საუკეთესო შეთავაზება ალერგიის საწინააღმდეგო მედიკამენტებზე. გაორმაგებული ქულები მედიკამენტების სრულ ასორტიმენტზე მხოლოდ აპრილში. GPC მეტი ვიდრე აფთიაქი. ლიდერბეთი წარმოგიდგენთ გრანდიოზულ აქციას გემბლინგის ისტორიაში. ჩაერთე და მოიგეს საოცნებო ავტომობილები. 2 Jaguar F-Pace, 2 Porsche Macan, Ford Mustang GT და Porsche Cayman. ლიდერბეთი, ლიდერი ინტერნეტ სივრცეში. ნამდვილი მამაკაცი პრობლემებს არ გაუქმნის. პროსტატა გიქმნის პრობლემას. მოაგვარე როგორც მამაკაცმა. პროსტამოლ უნო ანელებს პროსტატის შემდგომ გადიდებას და არეგულირებს შარლს. პროსტამოლ უნო მამაკაცური პრობლემის კაცურად მოგვარება. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. შეგეშინდება ეკრანის გადახვის. საჩუქრად უსაზღვრო ეკრანის გარანტია. You're walking softly. You're calm, confident. But inside, you're a warrior, running wild. Inside, you are Ragnar. Ragnar, Royal Viking Beer. ავტოსესხი ევროკრედიტისგან 100% დაფინანსებით. შეიძინეთ ავტომობილი ან მიიღეთ სასურველი თანხა ავტომობილის უზრუნველყოფით ყველაზე სწრაფი და მარტივი ავტოსესხით. შეავსეთ ონლაინ განაცხადი ან გვეწვიეთ ფილიალებში და მიიღეთ სასურველი თანხა 30 წუთში. გადაფრიკე მომგებიანი სიმბოლო საფარი. იპოვე შესაბამისი სიმბოლო თამაშის ველში და მოიგე მითითებული თანხა. თანხის მოგების 9 შანსი და მაქსიმალური მოგება 50,000 ლარი. საქართველოს ეროვნული ლოტარია. ისარგებლე TBC ბანკის ფულადი გზავნილებით და ყოველ მესამე ტრანზაქციაზე მიიღე საჩუქრად სასაუბრო დრო. საღამოს გასართობი გადაცემების სპონსორია ქართული ლეგენდარული ლუდი არგო. საღამოს ეთერის გასართობი გადაცემების სპონსორია ხორცპროდუქტების მწარმოებელი ქართული კომპანია ლიდერფუდი. 9 აპრილს რუსთავიორის პირდაპირ ეთერში მეგა პროექტი, რომელმაც გააერთიანა საქართველო. ნიჭს არა აქვს საზღვრები. ხელოვნებამ ასაკი არ იცის. აქ მღერიან 18-დან 78 წლამდე. სასადილოს მიმტანი სოფელ სასადილოდან. სასადილოში მღერი ხომე? ქუთაისურ რესტორანში ნაპოვნი ნიჭიერება.
ზნებარეთ შეყვარებული ხაშურიდან მუსიკალური დებიუტი პაპას და ბებოს ხათრით. შენგან ნაჩუქარი ცისფერი გესანები აი ბიჭი და 41 წლის ასაკში ახდენილი ბავშვობის ოცნება. არ გამოტოვოთ ორშაბათს 9 აპრილს 22 საათზე სეზონის მთავარი მეგაპროექტი მხოლოდ ქართული თავარახზე. მხოლოდ ქართულს წარმოგიდგენთ ნაბეღლავი. ევროპული ხარისხი გურიიდან. გადაცემის გენერალური სპონსორია ავერსის მტრედი ბარათი. მტრედი ბარათი, სურვილების ბარათი. ავერსი გისურვებთ ჯანმრთელობას და დიდ წარმატებას. გადაცემის სპონსორია ქართული ლეგენდარული ლუდი. მხოლოდ ქართულის რადიო პარტნიორია ფორტუნა და არ დაიდარდო. სისხლიანი აპრილი და თავისუფლების გაკვეთილი ჯალათისთვის დაპყრობილ ქალაქში. ორშაბათს 9 აპრილს 23 საათსა და 30 წუთზე. თორნიკებს ზიავას აპრილის სუსხი. რუსთავი 2-ის ეთერში. მეგობრებო, ჩემი სამზარეულოს წესების ახალი სეზონი იწყება. ჩვენ ვეძებთ ნიჭიერ და საინტერესო კულინარებს მთელ საქართველოში. თუ გყავს მეწყვილე ვისთან ერთადაც გიყვარს კერძების მომზადება, თუ ოცნებობ საკუთარი რესტორნის გახსნაზე, თუ ფიქრობ რომ შეგიძლია შენი კუთხის ღირსეულად წარმოჩენა, თუ გაქვს შენი საკუთარი ორიგინალური რეცეპტი, მაშინ ეს შენი შანსია. შეავსე აპლიკაცია რუსთავი 2-ის საიტზე და ჩაერთე მთავარ კულინარულ შეჯიბრში. მთავარი პრიზისთვის 100,000 ლარი. რუსთავი 2-ზე. Bon chance. დაამატე სასწაული შენს კერძს. გადაცემის პარტნიორია Coca-Cola. ჩემი სამზარეულოს წესების სპონსორია კაპტენსის სუნელების საბერძნეთიდან. კაპტენსი 80 წელი თქვენ სამზარეულოში. კინოში გაცოცხლებული ბიბლიური სიუჟეტი. პირველად სოფლიოს კინო ისტორიაში არაბი კინემატოგრაფისტების მიერ შექმნილი ფილმი იესო ნაზარეველის შესახებ. პარასკევს 23 საათსა და 30 წუთზე მხატვრული ფილმი ხსნელი. ეკლესია მონასტრების დაცვასთან ერთად დაიწყო ქართული ეკლესიის მრევლის ეთნიკური დანაწევრებაც. მაგალითად, გორის მაზრაში, სადაც ოსები ცხოვრობდნენ, სავალდებულო გახდა ოს გლეხობას მხოლოდ იმ ეკლესიებში ევლოთ, სადაც წევალოცვა ოსურ ენაზე ჩატარდებოდა. ოსები ოდითგანვე შეჩეული იყვნენ ქართულ ენაზე ღვთისმსახურებას და ქართულადაც თავისუფლად საუბრობდნენ. ამიტომ ეგზარქოსების ეს გადაწყვეტილება ოსებში დიდ გაუგებრობას იწვევდა. სახარება ოსურად იმდენად დამახინჯებული იყო, რომ გლეხობამ ისევ ქართულ ეკლესიებში დაიწყო სიარული. მაგალითად, სახარებისეული სიტყვა განკაცება ოსურად თარგმნეს როგორც ხორციანი ნამცხვარი. და კიდევ ბევრი საეკლესიო ტერმინი ითარგმნა ასე აბსურდულად. გორის მაზრის მოდელი გაავრცელეს არა მარტო აფხაზეთზე, არამედ სამურზაყანოზეც. სოხუმის ეპარქიაში, სადაც მოსახლეობის უდიდესი ნაწილი ქართველი იყო, ხოლო ქრისტიანი აფხაზები უმცირესობას წარმოადგენდნენ, გადაწყვიტეს, რომ ქრისტიან აფხაზებს იმ ეკლესიებში ელოცათ, სადაც ღვთისმსახურება რუსულად ტარდებოდა. ისიც კი მოიფიქრეს, რომ განსაკუთრებული სამურზაყანული ენა შემოეღოთ. სამურზაყანოს ეკლესიებში რუსი ხუცესები ჩააყენეს და დაიწყეს გაუგებარ ენაზე ღვთისმსახურება, რომელსაც ვერავინ აღიქვამდა, ვერც აფხაზები და ვერც მეგრელები. ეგზარქოს პავლეს პირდაპირ დავალებით დაიწყო ბიბლიის მეგრულად და სვანურად თარგმნა.
ამ თარგმანების ხალხში გავრცელება რუს სასულიერო პირებს დაევალათ. სოხუმის ოლქში მაჰმადიანი აფხაზების გაქრისტიანების მიზნით დაიწყეს მასობრივი ნათლობები. თითქმის 10,000-ზე მეტი აფხაზი იძულებით ისე მონათლეს, რომ არც ნათლიებმა იცოდნენ აფხაზური და არც ნათლულებმა რუსული. ყველაფერი კი იმით დასრულდა, რომ ადგილობრივმა ეპისკოპოსმა აგაფოდორმა მიიღო გაზრდილი მრევლი და გაზრდილი ყოველწლიური შემოსავალი თითქმის 25,000 რუბლის ოდენობით. აფხაზებმა მაშინვე დაივიწყეს ნათლობის სახელები და ისევ მაჰმადიანებად დარჩნენ. აფხაზურის მცოდნე ქართულ მღვდელმთავართა მიერ აფხაზთა გასაქრისტიანებლად გაწეული ღვაწლი ერთიანად გაცამტვერდა. პირიქით, რუსმა მღვდლებმა მაჰმადიანი აფხაზები ქართველებს აუმხედრეს და მათ გაღატაკებაში სწორედ ქართველები დაადანაშაულეს. რუსული ეკლესია, ისევე როგორც რუსეთის მთელი იმპერია, დაყოფე და იბატონეს პრინციპით მოქმედებდა. რუსული დიკასტერიის მოღვაწეობა გორის მაზრასა და სოხუმის ოლქში იმით დასრულდა, რომ ადგილობრივი ოსებიცა და აფხაზებიც ჩამოშორდნენ საერთო ქართულ სივრცეს და ისევ რუსულ სამღვდელოებასთან არჩიეს მომავალზე ფიქრი. 1811 წლის 30 ივნისს ქართულ მღვდელმთავართა ხელშეწყობითა და იმპერატორ ალექსანდრე I-ის ერთი მოკლე მინაწერით და ასე იყოს. საქართველოს ეკლესიამ დაკარგა 800 ეკლესია, 13 ეპარქია, 9 საარქიმანდრიტო, 764 მღვდელმსახური, 800 დიაკვანი, 662 ეკლესიის მსახური, 7 არქიმანდრიტი. იმ დროისთვის 150 მილიონ რუბლად შეფასებული საეკლესიო ქონება, ეპარქიების წლიური შემოსავალი 26,360 რუბლისა და საარქიმანდრიტოების შემოსავალი 13,226 რუბლის ოდენობით. ქართულ ეკლესიას ასევე განუდგა აფხაზი და ოსი მრევლის ნაწილი. რაც მთავარია, ის ენა, რომელიც 15 საუკუნის განმავლობაში ქრისტეს შულს გადაგებდა და მაცხოვარს ავედრებდა ქვეყნისა და ერის მომავალს, განიდევნა დედა ეკლესიიდან. და რომ არა დიდი პოლიტიკური კატაკლიზმები, ალბათ არც არასდროს დაუბრუნდებოდა საკუთარ სავანეს. 2 საუკუნის წინ დაწყებული ქართული ეკლესიის ნგრევა საბჭოთა პერიოდში კიდევ უფრო დაჩქარებული ტემპით გაგრძელდა. 1921-1953 წლებში დაიხურა 1305 ეკლესია, რომელთაგან ნაწილი დაანგრიეს, ნაწილს დანიშნულება შეუცვალეს. ამავე პერიოდში რეპრესირებული იყო 3407 ქართული სასულიერო პირი. 1930-იან წლებში გამოიცა დადგენილება ეკლესიებიდან ზარების ჩამოხსნის შესახებ ჯარში ჩაბარების მიზნით. საბჭოთა რუსეთის სამართალმემკვიდრეს დღემდე არ შეუჩერებია ქართულ ეკლესიასთან ბრძოლა. 1990 წელს მსოფლიო საპატრიარქოს მიერ საქართველოს ავტოკეფალიის ცნობის მიუხედავად ერთმორწმუნე მეზობლები მართალია სიტყვით აღიარებენ ქართული მართმადიდებლური ეკლესიის კანონიკურ საზღვრებს, თუმცა არც სოხუმში და არც ცხინვალში ქართულ მღვდლებს არ უშვებენ. ოკუპირებულ ტერიტორიაზე შემორჩენილ ქართულ ტაძრებში დღეს წირვალოცვას მოსკოვიდან გამოგზავნილი ბატოშკები რუსულ ენაზე აღავლენენ. თენად შლიან ქართულ კლასიკ არსებულ ისტორიულ რელიგიურ ძეგლებზე, მათ შორის ილორის, ბედიის, ბიჭვეთის ტაძრებზე. ათეთრებენ ან ლესავენ ფრესკებს და ტრადიციულ ქართულ ხუროთმოძღვრებას რუსულით ანაცვლებენ. ისევე როგორც 200 წლის წინ, დღესაც ქართული ეკლესიის მთავარ მტრად ისევ ერთმორწმუნე რუსეთი რჩება.